გამარჯობა მეგობრებო, ამ ვიდეოში გადავიღებთ თითქმის კი არა ლეგენდა თამაშს საბნოტიკას. ბევრს უყვარს მეგობრებო ეს თამაში და თავის დროზე არც ისე კი არა ძალიან ცნობილი იყო მეგობრებო და ეხა ამ იმაში ძალიან ცნობილი არა აღარ არის ისე ცნობილი როგორც თავის დროზე იყო, მაგრამ და ანუ რომ ამის მეორე ნაწილი გამოდის და ხალხი შეიშალა. გაგიჟდე რა და TikTok-ზე აბა ერთი ვიდეო მაინც შეგხვდენიათ ამ თამაშზე. ნუ მოდი დავიწყოთ. სტარტი, ოკეი. ხო, სრულ არის რა თქმა უნდა მეგობრებო. ჩვენს თუ არის მოვთამაშო, უნდა გავიდეთ. და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამ თამაშში. ესე იგი, ხომ მიდიხარ გადაადგილებლები, ანუ კოსმოსში და უცებ ჩამოგევარდება ხომალდი, ანუ გაგიფუშტება და შენ გადმოხვდები, ანუ ესე რაღაცა რო არის რა, პატარა იმისავით რა, ბუშტისავით. მაგარი შეჯები და გადმოხვდები რა. ეს შენი ხომალდი შენს გვერდზე დაიმსხვრევა, ანუ ოკეანეში ჩავარდება და ანუ გაიჭედები შუა ოკეანეში რა. თუ როგორც ჩემმა მეგობარმა ამიხსნა, თურმე ანუ წყლის პლანეტაზე ჩახვედი და ეგრე რა. უკვე უყურებთ ქაცს და მიხვდებით რაზე ვლაპარაკობდი, როგორ ჩამოვარდება ხომალდი, რაღაცა ნახეთ. Launch in 3, 2, 1. აი აფეთქდა. ნუ მეგობრებო, სამწუხარო ისაა, რომ ეს ვიდეო სამწუხაროდ უნდა დავყოთ 55 ნაწილად, როგორც Resident Evil-ი და ხო. ეგრე რა. ჩამოვარდით, ოკეი. გაიღვიძა ჩვენმა პერსონაჟმა. გაუშვა ზღივს. აიღე. ძალიან ადრე მაქვს მეგობრებო ეს თამაშები და ძალიან კაი თამაში არის. ძალიან კარგი თამაში არის მეგობრებო, ზედმეტად. ჯესი მოგვიწვს. You have suffered minor head trauma. This is considered an optimal outcome. This PDA has now. So. You have suffered minor head trauma. This is considered an optimal კაი, ჩვენ მეგობრებო გვინდა ეხა This PDA has now rebooted in ტიტანიუმის სამი ცალი, with one directive to keep you ხო, მოდი უკვე alive ჩავიდეთ. on an alien world. Please refer to the databank ხო, for ანუ alien detailed world-ში ვართ რა, survival advice. ანუ მართლა ჩემ მეგობრებო. ჩამოვარდით წყლის პლანეტაზე. აი მეგობრებო, ჩვენი ხომალდიც. The Aurora suffered orbital hull failure. Cause unknown. ჩავარდით, აი ნახეთ როგორ ლამაზი თამაში მეგობრებო. გრაფიკები როგორ გვაქვს? რეზოლუცია ამაზე რატომ? ხო, ასე. Graphics. High და low რატო აყენია? High medium so. აი ნახეთ რა ლამაზი, აი თქვენთან არ ვიცი, იმიტომ რომ კომპიუტერი ცოტა ჭედავს რა OBS აქვს რაღაცა იქ ბაგი, რომ ხარისხს მიფუჭავს მე ძალიან. აი ისეთი ლამაზი თამაშია, ნახეთ, ჩრდილი ისიც როგორია. ნუ ზევით ავიდეთ, თორე მოვკრით. So, ნუ რა ქვია, მარცხენა კუთხეში მეგობრებო არის ჩვენი ჰაერი, აი ნახეთ როგორ ჩავთვალე ეგრე აღკლდება. მგონი ეს რა არის? ლიმსტოუნ. ტიტანიუმი, ხო, ტიტანიუმი. კიდე ისეთი ორი ცალი გვინდა მეგობრებო, რომ ჰაერი გავიუმჯობესოთ. Giant robot. ნუ მოდი, თევზებიც დავიჭიროთ საჭმელისთვის. New creature discovered. მეტი არ არის? Alien life forms may have unexpected applications. ოიმე, ოიმე, უკვდები, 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 უკვდები. Is a proven survival strategy. თითქმის Minecraft-ნაირად მეგობრებო, მაგრამ უფრო ლამაზი თამაშია ჩემი აზრით ესა. უნდა ავიღოთ რატომაც არა მაშრუმები. ტიტანიუმს ვიცით მეგობრებო, ეხა ჩვენ. აი ესე წყალში უნდა გავქვაჩოთ მეგობრებო, აი ძალიან დიდი ხანი და ბოლოს როგორ დასრული აქ აღარ მოხსნი ძალიან დიდი მოხმარებით. ნემსისი იღებდა მეგობრებო და ვა ის რატომ იჯახა? ნუ და აი ესეთი არსებები არიან მეგობრებო, აი Oxygen. რა ლამაზი თამაშია. სიმღერის გაფორმებაც სასწაულია. ოპ, კინა. ჩემ მეგობრებო მითხრა რომ ეს მუშავდება იმაში რა ქვია ტიტანიუმში და მგონი წინაზე გადმოვწერე და წავშალე იგრევე. და მერე მითხრა გადაიღეო, კაი თამაშიო რაღაცა და მეთქი ბაზარი არა გავიღებ ღია. დაგიჯერებთ და ეგ ვიღებთ უკვე. რამდენი ხანია ვიღებთ მეგობრებო? ჯერ 6 წუთი. დაიჭირე. აბა რა. Creature discovered. ტიტანიუმი. აა, ეს კვარცი არა. ვაიმე, ეხა მოხვდე მეგობრებო. აი, გვევით მართლა კუთხეს, ანუ გული რო ეგა ჩვენი სიცოცხლე, ვაშლი რო ხატი, ანუ სიმშილის და წყალი უკვე მივხვდებით უკვე რომ ის რა. წყალი რო დავლიოთ რა, მაგის. არა, ვიღე? კოპერი, აი. Is an essential component of all powered equipment. Your probability of survival has just increased ძალიან ბევრი კოპერია, მაგრამ რატო მინდა რა? აუ, ტიტანიუმი კიდე, ოკეი, მომწონს. მოდი უკვე ავალ, ხო, მოდი, დიდი არაფერი გადარჩა. ვაიმე, აი, იმიტომ უნდა გავაზრდოთ მეგობრებო, ეხა ჩვენი ჰაერის რა რადონება, თორე აი აქ უკვე ხედავთ, აი ორი წამი არ ჩამოვედი და უკვე ოქსიჯენიო და ჰაერიო და სულ რა. ადი მალე. ავასწარ. არა, აქ რა უნდა მივიდეთ? აქ უნდა მივიდეთ მეგობრებო. ეს ეხლა რა დავამზადე? ჰამ. არასწორი რაღაც დავამზადე მეგობრებო შემთხვევით. კარგი რა. და ნახეთ ამ თევზზე შეგვიძლია წყლის დამზადება და ამით ჭამა. ოკეი, უკვე შეგვიძლია სამი ტიტანიუმი მქონია და რესურსებში, New blueprint acquired. Glass, უი, glass, გვინდა. კოპერ, ბატერიაც გვიჭირდება. მოდი, მეტი აღარაფერი გვინდა. New blueprint acquired. ხო, აი ნახეთ, დააკვირდით 45-დან ავადით 75-ზე, ანუ ძალიან დიდი მიღწევა არის რა. ეს შიც არის? აა, floating area. Floating the pump into a starting point. აჰა. ბატერია, ხო, გვჭირდება. Cooked. აა, მოიცა. აა, ასე. აბა ავიდეთ. აუ, ეს ვერ მივხვდი მაინც რა, არ ვიცი. ამას ვერ აქვს. თუ მალე ავდივართ ამით უფრო. აუ, ვერ მივხვდი მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარიაში მეგობრებო, ეს რა არის მეგობრებო. რამდენი ხანი რაც ვიღებ. ნუ ხო. ნუ ამ ვიდეოში არ მგონია ბევრი რაღაც მოვასწავლ მეგობრებო, იმიტომ რომ ნუ ჯერ უნდა შევისწავლო კარგად თამაში. ეს დასაგემოვნებელი ისაა, თქვენც უნდა მოგეწონებათ. არა, ამდენი ბატარეა რაზე დავქრაფდი, არ ვიცი. მაგრამ რა ვიცი, მაინც მქონდეს. ო, სკანერი გვჭირდება. The scanner can be used to Flashlight სჭირდება. From salvage technology აი, ეხლა ეს როგორ დავალაგოთ? Biological data. პირველი, მეორე და ისა. მეოთხე. ჭამა ხო, აქედან შეგვიძლია რომ წყარიც დავლილოთ. აქ მგონი რაღაცა არის კი. Flare, fruits water, აჰა, მოდი გადმოვიტანოთ. ყველაფერი გადმოვიტანოთ. ჩავიდით ეხლა ოკეანეში. მოიცა მეგობრებო, ახლა დავბრუნდები. გავბრუნდით ისევ. ესე იგი ეხლა მეგობრებო, ჩვენ რა გვინდა? ერთიც არის სტანდარტისა, რომელიც უკვე გვაქვს, გონი, ორიც არის გლასი გვინდა, ოთხი არის ტიტანიუმი და სილვერი სად უნდა მოვძებნო? მოდი აბა ჩავიდეთ. რა ლამაზი თამაში. ოი, დაღამდა მეგობრებო ამას ამაში. მოდი ვნახოთ როგორია ეს თამაში ღამე. აუ, რა ლამაზია. უბრალოდ დაინახეთ. ხო, გონი ისა მარსი. კი, სხვა ქვეყანაზე ვართ. აი ნახეთ მის რა ლამაზია იცი. კაი, ჩავიდეთ, აი ამ ესა ის ბატარეები რაც ვიყენებთ. Self-scan complete. Vital signs normal. Continuing to monitor. კაი, ძალიან ოპა, ეს რკინაა? ხო რა. არაფერი არა, წყვილობ. მადა დავსკანოთ. რა ლამაზი თამაშია მეგობრებო. ავიღოთ. 30 seconds. 30 წამი ოქსიჯენი. ნუ ჰაერი ძალიან საჭიროა. ხა როგორ გავაგდე ეგ? ზევით ამოდის და მერე გასაგებია. ხა დადგომა შეძლია ხა ამაზე? პროსტო რომ გავიხედოთ. არა, მოაზრობაა, მაგრამ მაინც მეგობრებო, თამაში გავბაგე. არა, ჩავხტი. ამას ეხა ესე უნდა მომხდარიყო? თუ უბრალოდ ძალიან დიდ დებილი ვარ და თამაში გავბაგე. ნუ მოდი უკვე იქ მივალ და დავასრულებ ამ ვიდეოსაც მეგობრებო. ეს საშვება ვერ მივხვდი მაინც. იმას სკანას მივხვდი, მაგრამ და მოდი მეგობრებო, ამ ლამაზ სცენაზე დავასრულოთ ეს ვიდეო. თუ ეს ვიდეო აიღებს 24 და 10 ლაიქს, იმიტომ რომ 60 კი ძალიან ისეთი თამაშია ჩემთვის, ანუ ძალიან კაი თამაშია და რავი, ალბათ თქვენც მოგეწონებათ. თუ ეს ვიდეო აიღებს 10 24 და 10 ლაიქს, ანუ 5 ლაიქს, დავუდებ შემდეგ სერიას. ნუ ძალიან ლამაზი თამაში, ალბათ თქვენც ხედავთ ყველი, მე რამდენიჯერ ვიძახი, არ ვიცი. უი, რა მოხდა შენით? არაფერი. და ნუ ნახვამდის შემთხვევით მომავალ სამუსიკას ვიდეოში. ბა-ბაი.